რიგი მეოთხე. ოღონდაც ვინმე იპოვნო, ოღონდ შენ ხალხს დაუწყებ ცქერას თვალებში ისევე, როგორც მსახიობი ესაუბრება ხალხთაგან ერთ-ერთს პარტნიორთან შეუთავსებლობის შემთხვევაში. დროს ერთ-ერთი როლის თამაშის შეგიყვარდება ვინმე და არ გეგონოს მორჩა გათავდა. ისევე სჯობდა ცესება ხალხში თვალების, წითელ, დაფხრეწილ შორის სკამების ანდა დაბრუნება საგრიმიოროში, სადაც ყველაზე კარგად თამაშობ და შენი ნიჭი აღწევს ზენიტს, სადაც შენი პირველი დებიუტი შედგა. შენ როს გასინჯავ თამბაქოს მყრალ კვამს მტვრიან სცენაზე, პრემიერისას, შენ ისევადვე მიეჩვევი წევას თუთუნის, როგორც ნელი-ნელს შენ გახდი სხვისი. რიგი მეოთხე, ადგილი ექვსი ვაგდებ ბილეთს და ვჯდები თეატრში, შენ კი მიმართავ იმ ხელს, იგივეს, დაფხრეწილ სკამებს, ცეცებას თვალის, შენ მე მიცანი, აკი გითხარი, საგრიმიორო, ზენიტი ნიჭის, კვამლი თუთუნის, ცრემლები ღაწვზე.